Ghida Nadiro Bisezoni Opizial Rad Gaix Nabatumeli Monadi Rebi Gadam Prem Prinio Lebzesa Nadirod Gonius Opilip Oligonis Territoria Zeigri Bebian. Ასეთი ხმაური აქვს ნადირობისთვის დაშვებულ სხვა ტერიტორიებზე თებერვლის ბოლომდე არ იგრძელება. Სწორედ ამ დრომდე გრძელდება საქართველოში სანადირო სეზონი. წყლები დაშრა ოზეროებზე და ჩიტი აღარ შემოდის. Რავი, უყურადღებოდ დარჩა ეს ამხელა ტბები, ძალიან ბევრი თევზი გაწყდა. პირველ რიგში ესაა მთავარი, რომ არხები უნდა გაიჭრას და ამას უნდა მიაქციოს ძალიან დიდი ყურადღება, რომ წყალმა შევიდეს და თევზის გამრავლდეს და ჩიტიც შემოვიდეს. ყოფილი პოლიგონის ტერიტორიაზე დღეს მონადირეებთან ერთად მეთევზეები შეიკრიბნენ. ისინი კვლავ ლიცენზიების მოპოვების გამარტივებას და სათევზაო არეალის გაზრდას ითხოვენ. ამ ჩვენს ბასეინებში, ამ ზღვისპირა ბასეინებში არასდროს არ გამწყდარა მაგისთანად თევზი, წესრულ თევზი გაწყდარა. რას და ეს გარემოს დაცვა ყველანაირად რომ ცდილობს, თუ ვინმე მითევზავა აჯარიმებს, ამ ყველაფერს ხომ შეხედვა უნდა, მიხედვა უნდა. ყველაფერი ავწონ დავწონოთ, როგორ შეიძლება, როგორ უნდა მოვეფეროთ ამ ყველაფერს, ბუნებას გაფრთხილება ჭირდება. Ну, მოუძებნოთ უნდა, გამოსავალი უნდა მოუძებნოთ, მოვიძიოთ უნდა რაღაც რაღაცნაირად საშუალება იმისა, რომ თევზი არ უნდა გაწყდეს ბასეინში. ნადირობა აგრძელულია სახელმწიფო ნაკრძალებში, ეროვნულ პარკებში და მათ გარშემო 500 მეტრიან ზონაში, ასევე საქართველოს ქალაქების ადმინისტრაციულ საზღვრებში. ნადირობის სეზონის პირობები მოყვარულებს დღეს გარემოს დაცვის მინისტრმა გიგლა აგულაშვილმა შეახსენა. და გავაფრთხილო მონადირეები, რომ ყველა საინტერესო საკითხი დამატებითი ინფორმაცია მათ შეუძლია მიიღონ, როგორც ჩვენს ხელხაზზე. შეუძლია დარეკონ მათ 153-ზე, ასევე სამინისტროს ვებგვერდზე. Გარდა ამისა, მინდა ასევე რომ მათ გაითვალისწინონ დაცული ტერიტორიების საზღვრებიდან 500 მეტრის მანძილზე დაშორებით ნადირობა აკრძალულია და ეს მოთხოვნები უნდა იქნას დაცული. სურველებმა ნადირობისას თან უნდა იქონიონ განამფრენი ფრინველის მოპოვებაზე დაწესებული მოსაკრებლის 10 ლარის ოდენობით გადახდის დამადასტურებელი ქვითარი და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გაცემული სანადირო იარაღის შენახვისა და ტარების უფლების დამადასტურებელი დოკუმენტი.